მინდა უფრო მეტი გავიგო ონლაინ გამოცემა Altinfo-ს შესახებ. ამისათვის კრებ მისამართ altinfo.com. საიტზე ვერ უპოვლობ ვერც საკონტაქტო მეილს, ვერც ტელეფონის ნომერს და მისამართს. ჩემთვის საინტერესო ინფორმაციის მისაღებად გადავდივარ Schemadvisor-ზე, სადაც შესაძლებელია ვებგვერდების შესახებ სხვადასხვა ინფორმაციის მოცება. აღნიშნულ საიტზე Altinfo-ს სანდოობის ხარისხი 73%-ია. ონლაინ გამოცემა დარეგისტრირებულია 13 თვის წინ. რეგისტრაციის ქალაქად მითითებულია ბორჯომი, ხოლო ქვეყნად ამერიკა. ვებგვერდის წარმომადგენლად მითითებულია ირაკლი ყიზილაშვილი. მის შესახებ ინფორმაცია ინტერნეტში არ იძებნება. მასთან დაკავშირება ვერც მითითებულ ამერიკულ ნომერზე და ვერცელ პოსტაზე ვერ შევწერი. Schemadvisor-ის მიხედვით, გვერდის წარმომავლობა 94%-ით ამერიკულია, ხოლო 46%-ით ქართული.